86 ივნისიდან 4 ივლისამდე უკრაინის ქალაქ ოდესაში შერეული ორთაბრძოლებში შავი ზღვის გათამაშება ჩატარდა, სადაც საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ორთაბრძოლის კლუბმა კლუბის სპორტსმენებმა მიიღეს მონაწილეობა. წარმატებულად იასპარეზა შოთა ლაგვილავამ, რომელმაც პროფესიონალთა შორის ფინალში გასვლა შეძლო და ვერცხლის მედალს დაეუფლა. გადამწყვეტ შეხვედრაში ქართველი ათლეტი დამატებით რაუნდში მინიმალური სვლაობი დამარცხდა. სამომავლოდ იგეგმება მსოფლიოს ჩემპიონატი და საერთაშორისო შეჯიბრებები, სადაც ესტეუს გუნდი მონაწილეობას მიიღებს და მაღალი მიზნებისთვის ბრძოლას აპირებს. საკმაოდ დაძაბული ბრძოლა იყო ფინალში. სამი რაუნდი უჩხუბებ რედამთავ და მეოთხე რაუნდი დაამატეს და ქულები წავა. გავედი ფინალურ ოთხბრძოლაში, სადაც ვერცხლის მედალი ჩამოვიტანე საიდანაც. მომავალში გეგმება მსოფლიო ჩემპიონატი იტალიაში, სადაც აუცილებლად მივიღებ მონაწილეობას.